ლეიბორისტები ვანო ჩხარტიშვილს უპირისპირდებიან დღეიდან შალვა ნათელაშვილის გუნდი მეანაბრეთა სპეციალურ ლიგას ქმნის და მოუწოდებს ქართველ ბიზნესმენს, რომ უკანონოდ მითვისებული მილიონობით ლარი ქართველ მეანაბრეებს ისევ უკან დაუბრუნოს. ლეიბორისტული პარტია დაზარალებულ მოქალაქეებსაც მიმართავს და სთხოვს, რომ კონკრეტული ზარალის შესახებ დეტალური ინფორმაცია პარტიის ოფისში დატოვონ. ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ამ პერსონას პირველ რიგში დააბრუნოს ხალხისაგან მითვისებული მილიარდობით ანაბარი და მერე მიხედოს საკუთარ მილიონერ ძმაკაცებს. ლეიბორისტული პარტია ქმნის მეანაბრეთა ლიგას, რომელიც გამოიძიებს ვანო ჩხარტიშვილის ფინანსურ მაქინაციებს.